ABM ტერმინალს ფოთმა ტრადიციული საახალწლო ღონისძიება მოაწყო. Ადმინისტრაციის მენეჯერმა მარიკა ნადარაიამ სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღის საბავშვო გადაცემის ფერადი ამბების წამყვანებიც მიიწვია. ისინი თეთრი თოვლიას მიერ მოწყობილ საახალწლო მეჯლისს დაესწრნენ. Უპირველესად მინდა შობა ახალი წელი მივულოცო ყველას, განსაკუთრებით ბავშვებს, ვუსურებ მათ ბედნიერ და ნათელ მომავალს. APM ტერმინალსი აგრძელებს ტრადიციას და ჩვენ წელსაც განსაკუთრებულად მოვემზადეთ საახალწლო წარმოდგენისთვის. მოწვეულ სტუმრებს შორის გახლავთ სატელევიზიო პროგრამა ფერადი ამბების ბავშვები. ძალიან მიხარია, რომ ბავშვებმა ისიამოვნეს დღევანდელი დღით. Საახალწლო ღონისძიებებს APM ტერმინალს ფოთი რამდენიმე დღის განმავლობაში ჩაატარებს.